გულწრფელად გითხრათ თემებს, როდესაც გადავხედე, ჩემს თავს დაუსი შეკითხვა, რომელი თემა, რომელსაც ეხლა ეხები და ამ ლექციების კურსზე არისო ამაზე აქცენტი. და ეს თემა არის, თუმცა ირიბად ყველგან არის ნახსენები, აქ არის თქვათ თემა ოჯახი, როგორც სისტემა, პოზიტიური კომუნიკაცია და ემპათია, მაგრამ არ არის ერთ-ერთი თემა, რომელსაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ. ვფიქრობ, ბავშვის განვითარებაში ეს თემა არის მოტივაცია, იმიტომ რომ ეს მოტივაცია განაპირობებს, ვფიქრობ, იმ შედეგებს, რა შედეგებიც დღეს ბავშვებთან გვაქვს. მე მინდა უფრო პრაქტიკულ ნაწილზე ვისაუბრო და მე დისკუსიის ფორმატი მივცეთ ჩვენს ურთიერთობას, ვინაიდან უფრო ცოცხალია, როდესაც კონკრეტულ შემთხვევებს განიხილავ. აი მაგალითისთვის ვიტყვე ქცევას, რომელიც არის განპირობებული სხვადასხვა მოტივებით, ხო? ხშირ შემთხვევაში ბავშვები ზოგჯერ გაოცებულები არიან, როდესაც ველოდნები ვთქვათ, რომ მეც ვიზიარებ და ვუყურებ იმ ფილმებს, რომლებსაც ისინი უყურებენ. აი ბოლო პერიოდში შარშან, მაგალითად, ან შარშან წინ ძალიან მოდაში იყო ერთ-ერთი მომღერალი, რომელიც მათ ქცევას მნიშვნელოვნად კვებავდა და როდესაც ბავშვის პიროვნებას განვიხილოთ, ცხადია, განვიხილოთ იმ მოტივებს, საიდან მოდის მისი ქცევა. ამისთვის მნიშვნელოვანია იცოდე, რითი იკვებება სიმბოლურად, რა ინფორმაციას იღებს. და მე თვითონაც დავინტერესდი სხვადასხვა ანიმეების ყურებით და იმ მომღერლის სიმღერებით, რომელიც მათ მიერ იყო ხშირად დასახელებული და ძალიან კარგად ჩანს შემდგომ ამის მოდელირება ქცევაში, იმიტომ რომ ის, რაც გვაღიზიანებს, ხშირად არის ხოლმე იმ მოტივებით განპირობებული, რომელიც მათ ჭირდებათ იმისთვის, რომ მოხდეს სოციალიზაცია. აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ესეთი კონკრეტულ ასაკსაც ვერ ვასახელებ, იმიტომ რომ საბავშვო ბაღის ბავშვებშიც კი შემხვდა ეს ქცევა, მოდელირებული ქცევა ერთ-ერთი სერიალის, შეგვიძლია ეს სერიალიც დავასახელოთ, არც ეს არის პრობლემა, კალმარის თამაშები, ალბათ ყველას გაგვიგია, ან გვინახია, ან უბრალოდ ვიღაცის ქცევაში ამოგვიცნია, ხო? იმიტომ რომ ეს მუსიკა, რომელიც იმ ფილმშია გაშხერებული და თამაშები, რომელიც იქ არის მოცემული, ფაქტიურად შემიძლია თამამად თქვა, რომ 4 წლის ბავშვებიდან დამთავრებული, რა ვიცი, 17-18 წლის ბავშვებამდე ხდება. და საინტერესო არის ამ შემთხვევაში არა თვითონ შინაარსი ბავშვებისთვის, არამედ აი გულწრფელად აღიარებენ, რომ იმიტომ უყურეს, რომ აი ეს ჭირდებათ მათ სოციალიზაციას, აი იმიტომ უყურეს, რომ ეს მათი ნაწილია უკვე ურთიერთობის და შეიძლება ძალიან კარგადაც აცნობიერებენ იმას, რომ რაღაცა მათთვის შეიძლება იყოს სახიფათო, შეიძლება მათთვის იყოს თქვათ რაღაცა ახალი ფობიების საწყისი, მაგრამ ზუსტად იმიტომ უყურებენ, რომ ამაზე საუბრობენ ბავშვები. როდესაც თქვათ თუნდაც ეკრან დამოკიდებულებას განვიხილავთ, ხო, ბავშვები ამბობენ, რომ ნუ მე თუ ამას არ ვუყურე, მაშინ მე ვეღარ ვიკონტაქტებს სხვასთან. იმისთვის, რომ სხვასთან ქონდეს სალაპარაკო, ხო, აი ამისთვის უყურებნე. მე თვითონ ნახსენდება ხოლმე საკუთარი თავი, ხშირად ვაზიარებ, რამოდენიმეჯერ აღმოჩნდი ისეთ გარემოცაში, სადაც ყველა საუბრობდა სერიალზე ჩემი ცოლის დაქალები და ამ სერიალის შესახებ წარმოდგენა არ მქონდა და მე თვითონ ვიგრძენი, როგორი უხერხულობის განცდა, როცა არ იცი ის თემა, ხო, რაღაცა თითქოს უმნიშვნელოა, ხო, მაგრამ ყველა ამაზე საუბრობს, უზიარებს ემოციას, იცინიან და მე ეს არ ვიცი, ხო? და ეხლა წარმოიდგინეთ დასრულის თვით შეფასება, როცა შეგიძლია თემა შეცვალო, როცა იცი, რომ ამაზე რაღაც ნეგატიურ უკავშირს არ მიიღებ და ბავშვის თვით შეფასება, რომელსაც სოციალიზაციისთვის, ურთიერთობებისთვის ჭირდება თუნდაც ის თამაში და ის სერიალი, რომელსაც უყურებს. და ამიტომ აი ეს შედეგი, რომელიც ქცევაში ხდება, ხო, ხშირად გვაღიზიანებს პედაგოგებსაც, ფსიქოლოგებსაც, მშობლებსაც, აი რატო აკეთებ ესე, რატო ბაძავს ყველას, შენი ინდივიდუალური სახე უნდა შექმნა და ასე შემდეგ, ხო, მოუწოდებთ ბავშვებს, მაგრამ ისინი ამისთვის არიან ჯერ კიდე ძალიან უსუსურები, რომ მათ შექმნენ ეს რაღაცა თავისი მე და თავისი არა თქვან ამ პროცესში, რომ მე არ მინდა ამას უყურო, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს მე ძალიან დამაზიანებს, ხო? ამიტომ საინტერესოა ეს პროცესი და საინტერესოა თვითონ გაზიარებაც იმის, რითიც ისინი იკვებებიან.
და მეც მომწონს თუ არ მომწონს ის ჟანრი, ან ის ანიმაცია, ან ის მუსიკა, მე თვითონაც ხშირ შემთხვევაში ვიზიარებ ხოლმე იმ ინფორმაციას და რაღაცნაირად გვაქვს შესაძლებლობა რომ ამაზე მე ვისაუბროთ. რაც შეეხება ჩვენს საუბრებს თვითონ აქ მოზარდებთან და ბავშვებთან, ვფიქრობ რომ ყველაზე ღირებულს, რასაც ჩვენ ვქმნით აზროვნების აკადემიაში და აი ამ შეხვედრებზე არის ის რომ ეს სპონტანური ან ინერციული მუხტი რაღაცნაირად გადაამუშავებინო, იმიტომ რომ აი თუნდაც ეს ერთი კონკრეტული მაგალითი რომ ავიღოთ, ხო, აი ეს თამაში კი ვუყურე, მაგრამ მე რაღაცნაირად ვიდის ამის დამუშავება, რომ რატო ვუყურე მე ამას, რა იყო ჩემი მოტივი, რა მივიღე მე ამ თამაშისგან, რა დამრჩა მე, შემდეგში როგორ შეიძლება მოვიქცე, როგორ შემიძლია ვთქვა არა, თუ მე ეს არ მინდა, ხო, ანუ საკუთარი აი ამ რაღაცა მოთხოვნილების წინააღმდეგ როგორ შეიძლება სხვა მოთხოვნილება წარმოვაღენო და გავაცნობიერო რა არის ეს ჩემი მოთხოვნილება. ეს არის ძალიან საინტერესო. ამიტომ ერთ-ერთი თემა რომელიც აქ არის და ვფიქრობ საინტერესო იქნებოდა არის ეს მოტივაცია. ამიტომ მოტივაცია ეს არის მოთხოვნილება პირველ რიგში რომელიც გაძლევს ინერციას რაღაც კონკრეტული მიზნისკენ. და ეს მოთხოვნილება თუ არ გაცნობიერო, ფიქრობ აი ეს მიზნისკენ მიმავალი გზა შეიძლება იყოს ბოლომდე არ იყოს გაცნობიერებული ყოველ შემთხვევაში. აი ეს არის ძირითადად. მე მინდა რომ ჩვენ კითხვა-პასუხის ფორმატი შევქმნათ და აი ესე წავიდეთ თუ ვინმე წიგნი გაქვთ წაკითხული შეგიძლიათ ამ წიგნიდან დავისვათ კითხვები და თუ არა მაშინ შემიძლია თქვენი კონკრეტული შემთხვევები გამიხილოთ ან რაღაცა კითხვები რომელიც გაქვთ ბავშვთა ზრუნვის მიმართულებით. გისმენთ. დიახ, დიახ. კალმად თამაშები გვახსენეთ. დიახ. ძალიან უნდათ ხურება და მე მაინც ვიცოდიო რომ ისინი თვითონ აუცილებლად ნახავდნენ. ამიტომ დავჯექი მათთან ერთად ვუყურე რომ სწორი აქცენტები მაინც დამესვაო და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს რომ შობელმა ყურების პროცესში მაგალითად ძალადობის ფაქტების გამო კი არ უყუროს ბავშვმა, არამედ ეტაპობრივად სწორი აქცენტები დასდოს ან როგორ უნდა მოახერხოს რომ ბავშვზე დადებითი ზემოქმედება მოახდინოს, ოღონდ თან რომ არ აღგრძნობინოს მე როგორ იცით რა არის, აი საინტერესო შეკითხვა, ნებისმიერ თემას, რომელსაც ეხება მშობელი და ბავშვი ერთად, ხო? რა არის ის ოქროშუალედი, რომელიც არ გულისხმობს მე გმართავ? ეს არის კითხვების დასმა. ძალიან კარგად შეუძლიათ ბავშვებს გაანალიზონ იქ რა არის ცუდი და რა არის კარგი, რა არის საფრთხის შემცველი და რა არა. ასაკს ცხადია გააჩნია, ხო, იმიტომ რომ რაღაც აი სკოლამდელი ასაკი და თუნდაც პირველი სასკოლო საწყის საფეხურზე მათთვის ყველაზე ღირებული რაც ამ სერიალში იყო, იყო თამაშები. რატომ მიიზიდა, ხო, იყო თამაშები, საბავშვო თამაშები და მოხდა შემთხვევა რომ ცადეს და სხვათაშორის ძალიან ბევრი იმეორებს იგივე თამაშებს რაც იმ 9 სერიაშია მოცემული. როგორ უნდა გააკეთოს მშობელმა და მშობელმა უნდა დასვას შეკითხვა? მოგეწონა? ანუ მე კი არ მოვახდინოს ეგავლენა რომ აქ ეს არის და ეს როგორ შეიძლება და ეს ხომ ცუდია ან ეს ხომ კარგია, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში კითხვა უნდა დასვას, იმიტომ რომ ბავშვის ჩამოკიდებულებასა და დამოკიდებულებას შორის იყოს ძალიან დიდი ესე ვთქვათ გამიჯნა. გამიჯნა არის უბრალოდ მაშინ რომ ვთქვათ თუ მან აქვს რაღაც პრობლემა რომელსაც დამოუკიდებლად ვერ წყვეტს, მოვიდეს ჩემთან. ოღონ მე არ ვეუბნები რომ აი ამას სიკვდილი ამას ჩამოხრჩება, ხო? მე ვეუბნები რომ ამის გარდა კიდევ რა შეგეძლო გაგეკეთებინა. თქვათ ის ქცევა, რომელიც მიუღებელია თუნდაც, ხო, შეიძლება თვითონ ბავშვისთვისაც მიუღებელია, აწუხებს რომ უხეშად უპასუხა, ცუდად გააკეთა, იმ ფილმში მოცემული არის ცუდი. კითხვების დასმა მზაპასუხები ცხადია მარტივია, ხო, მეც გადავჭერი და ბავშვმაც გადაჭრა, მაგრამ კითხვების დასმა არის შესაძლებლობა იმისა, რომ მის თვით შეფასებაში შევიტანოთ წვლილი. ანუ თუ ბავშვს აქვს განცდა რომ კითხვა რო დამისო პასუხი მიმოვძებნე, ესე იგი მე მოვძებნე. დედა კი არ არის ან მამა ან მასწავლებელი მხსნელი. არა, მე დავსვი კითხვა და მე მოვძებნე. და რა არის უნარი? ბევრჯერ ნაცადი, ხო? ეს არის უნარი. ამიტომ კარგი იქნება თუ ის დასვავ შეკითხვას. შემიძლია მე ცალკე სათითაოდ თავის შესახებ მოკლედ ვისაუბრო, ხო, თუ შეკითხვები არ გაქვთ.
ერთ-ერთი თავი ეძღნება თამაში როგორც ბავშვის ქცევის განვითარება. ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ აი მშობლები ამბობენ, რომ ხშირად როდესაც მშობლებთან გვაქვს ჩართვა, მეუბნებიან, რომ ამასაკისთვის როგორ ფიქრობთ, თამაში უკვე შეიძლება? უკვე გვიანი ხომ არ არის ბავშვი, რომ თამაშობს ამასაკში? ხო? იქნება ამ რაღაცნაირად ეს დაკავშირებულია განვითარებასთან, ან განვითარების ჩამორჩენასთან. და თვითონ თამაში რომ განვითარება, ეს არის აქ აქცენტირებული, ხო? თამაში არ არის მარტო გართობა, რომ მე გავერთე, თამაში ეს არის განვითარება. რატომ არის განათლების სისტემაში შემოტანილი განმავითარებელი თამაშები? თამაშით სწავლება, ხო? რატომ? იმიტომ რომ თამაში ეს არის ემოცია, სასიამოვნო. და აი ამ სასიამოვნოდან ისევ სასიამოვნოსკენ გადასვლა არის ძალიან კარგი. თუ სწავლის პროცესი შემოდის თამაშ-თამაშით, მაშინ ეს დაკავშირებულია სწავლა თამაშთან. ცხადია, სულ თამაშში ვერ დავრჩები და იქ შემოდის პასუხისმგებლობა, იქ შემოდის მოვალეობები, იქ შემოდის რაღაცა ნებისყოფის განვითარება და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ თამაში ეს არის განმავითარებელი, ამიტომ მშობლებთან მაქვს ხოლმე ყოველთვის რჩება, ნუ შეგვეშინდება. მშობლების გაძლიერების სისტემა ბოლო წელს კიდევ უფრო გააქტიურდა აზროვნების აკადემიაში. ჩვენ გვქონდა გამოცდილება ცხადია მანამდე მშობლებთან შეხვედრის და ეს კურსი ზუსტად მშობლებთან შეხვედრას გულისხმობდა, თუმცა ეხლა უკვე კურსები, რომელიც აზროვნების აკადემიაშია, არის მშობლების ჩართულობით. ვინაიდან გვაქვს უკვე შედეგი მრავალგზის განმეორებული თემის და მუშაობის, მაგრამ მიზეზი რის გამოც თქვათ ბავშვის ქცევა ან დამოკიდებულება არ არის არა ჯანსაღი პირობითად და ის მიზეზი თუ ისევ აქტუალურია, ცხადია შედეგიც აქტუალურია. ამიტომ ამან მოიტანა ის, რომ მშობლების ჩართულობა უნდა გაიზარდოს. მშობლების ჩართულობაში გულისხმობა არა აქ დასწრებას მშობლების ამ ეტაპზე, ონლაინ ფორმატით გვაქვს, ზუმის ფორმატით მათი ფსიქოგანათლება, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გარკვეულწილად ერთნაირი მიდგომები გქონდეს ამა თუ იმ საკითხზე, ერთიანი ხედვა გქონდეს და საბოლოო ჯამში მათაც შეძლონ საკუთარი კითხვების დასმა. ხშირად მშობლებმა იციან რა არ უნდა გააკეთონ, მაგრამ რა უნდა გააკეთონ ეს არ იციან და ეს არის ძალიან საინტერესო. ცხადია, მე თავში წავგნიშნე, არ მიყვარს ესეთი რეკომენდაციები, რომ აი ეს არის შეცდომა, ეს არის სწორი, ეს არის არასწორი, ვინაიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ვფიქრობ, რასაც მშობელი აკეთებს საკუთარი შვილისთვის, ეს არის ერთი სიტყვა და ამ სიტყვას ქვია ვცდილობ. მე ვცდილობ ვიყო პოზიტიური, მე ვცდილობ მართო ემოცია, მე ვცდილობ მართო ჩემი შვილის ქცევა, ხო? აი ყველაფერი არ ერთიანდება ამ ერთ სიტყვაში. და ვფიქრობ ეს არის, იმიტომ რომ იდეალური დედა და იდეალური მშობელი და შეუცდომელი ცხადია არავინ არ არის. ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც მშობელი აკეთებს და როდის ცდილობს, მაშინ ცდილობს, როცა იგი შეიარაღებულია, ასე ვთქვათ, გარკვეული ცოდნით და მან იცის იმ შემთხვევაში, თუ გამოიყენებს პირობითად რაღაცა დასჯის მექანიზმად ცემას, ამას რა შედეგი შეიძლება მოყოს, როგორ შეიძლება დაზიანდეს, როგორ შეიძლება უშუალო საკუთარ თავს. პირველი ჩემი თხოვნა მშობლებთან არის და საკუთარ თავთანაც და ყველა ჩემ ახლობლებთან არის ის, რომ მშობელმა აუცილებლად უნდა იზრუნოს საკუთარ თავზე. უნდა იზრუნოს საკუთარ თავზე ნიშნავს, რომ თუ ის თავს კარგად გრძნობს კომფორტულად, თუ ის ბედნიერია, ბედნიერია ოჯახიც. თუ ის არ არის ბედნიერი, თუ მასთან არის ძალიან ბევრი იმედგაცრუება, ცხადია იმედგაცრუებას მოყავართ ბრაზამდე, საკუთარ თავს უბრაზდება, უბრაზდება სამყაროს, გარემოს და მერე შვილს უბრაზდება აუცილებლად. რაც შეეხება იმედს და საკუთარი მიზნების მიღწევას, აქაც ძალიან საინტერესოა, რას ვუსახავ მე ჩემს თავს მიზნად, იმიტომ რომ არის მიზანი, რომელსაც მე ჩემს თავს ვუსახავ და არის მიზანი, რომელსაც გარემო ან მეუღლე ან მშობელი მისახავს, ხო? და შეიძლება ეს ჩემთვის ძალიან რთულად მისაღწევია. ხა მახსენდება ერთ-ერთი ორგანიზაციის თანამშრომელი მენეჯერულ პოზიციაზე მყოფი ქალბატონი, რომელიც აღნიშნავდა, რომ მას ძალიან მოსწონდა თავისი სამსახური გუნდი, მაგრამ ისეთი შეფასება მოდიოდა მშობლისგან: შენ ისწავლე ეკონომიურზე და არ გწვენია ნიკორას მენეჯერი რომ ხარ, ხო? აი ეს მშობლის ზეგავლენა ნებისმიერ ასაკში
ცხადია ბავშვობაში უფრო მეტად, მაგრამ ნებისმიერ ასაკში არის ძალიან ესეთი ტკივნეულიც და პირიქით წამახალისებელი. ხო, როგორ გეუბნება მშობები და ის იყო იმედგაცრუებული და ცხადია ეს იმედგაცრუება, რომელსაც ფსიქოლოგიაში სიტყვა ფრუსტრაციით მოიხსენიებთ. ეს იმედგაცრუება მე მოქმედებს მის გაწყობაზე, მის მოტივაციაზე, გუნდის მოტივირებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ საინტერესოა, როგორ სად ვაღწევ კმაყოფილებას. ერთი ესეთი შემთხვევა მახსენდება ამაზე. აი, აქვს ვარ ბავშვები, მოზარდები და მე და შეჯამების დროს მაქვს დაუსრულებელი წინადადება. და ერთ-ერთი წინადადება ეს ეშხრეს: ბედნიერი ვიქნებოდი თუ და ნუ ყველა წერს და ძირითადად მათი ბედნიერება მიბმულია თუ მექნება iPhone რაღაცა 1900 რაღაცა, აი თუ რაღაც ნივთები კონკრეტული. და ერთი ბიჭი, რომელიც ძალიან სხარტია, გონიერია, ძალიან დაბნეულია. აი ნერვიულობს და ვეუბნები, რომ მით შეგძლია ყურში მითხრა, რატო ნერვიულო. და ეს ბიჭი მეუბნება, რომ იცით რა, მე ეხლა ვარ ბედნიერი. აი ბედნიერი ვიქნებოდი თუ მომავალში უნდა ვთქვა, ხო, აი მომავალში არ ვიცი რა იქნებოდა კიდე ამაზე ბედნიერება და აი ძალიან მომეწონა ეს პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ესე სადღაც მომავალში ველოდებით რაღაც კონკრეტულ სიტყვას, რომელიც ამბავს ან შედეგს, ან რაღაცა ნივთს, არ აქვს მნიშვნელობა ვინ რა ღირებულებით ვცხოვრობთ, ხო? სადღაც მომავალშია თითქოს ბედნიერება და ამ ბავშვმა შემაცლევინა ეს წინადადება: ბედნიერი ვარ რადგან და დაწერა ცხადია. ბედნიერი ვარ რადგან, ხო? აი ეს არის საინტერესო, ხო, მშობელიც. ბედნიერი ვარ რადგან და ზოგჯერ მშობელი ფიქრობს, რომ ეს უნდა იყოს აი როგორც სოციალურად დაურცხნილი ტვინი გვეუბნება, რომ აი ხო შვილები ხო ყავს, აი ეს ხო გაქვს, აი ეს ხო გაქვს, მაგრამ რაღაცა აკლი არ არის ბედნიერი. და ხო ზოგჯერ აკლია დასვენება ამ შობელს. აი უბრალოდ დასვენება. და იქნება ძალიან ენერგიული, პოზიტიური და ეს ხო მოედება ყველა იმ სფეროს, სადაც ის არის, ხო? ყველა სფეროს, პირველ რიგში შვილს ცხადია. კიდევ ერთი შემთხვევა მინდა განვიხილო. განვითარების ეტაპებიც ცნობილი ეტაპებია და ცხადია ეს კრიზისები აბსოლუტურად ინდივიდუალურად დგება და ჩვენს ცხოვრებაში არის ხელოვნური და ბუნებრივი კრიზისები და ძალიან რთულია ის ხელოვნური კრიზისი, ვინაიდან ბუნებრივი კრიზისია ყველა ის ეტაპი, რომელიც ჩვენ მაგალითად გარდატეხის ასაკში გვაქვს დაოჯახების დროს, ვთქვათ, სწავლის პერიოდში, იგივე ჩაბარების დროს, დასრულების დროს და ამ კრიზისებს ველოდებით, მაგრამ არის ხელოვნური კრიზისები, რომელიც ჩვენ გვაფერხებს, რომელიც გვაგდებს ძალიან რაღაცა უბსკრულში, თუმცა ძალიან უყვარს ფრაზა, რომ ვთქვათ, ყველაზე ქვევით, როცა ჩავარდები, იქაც არსებობს ერთი мотиваცია და ეს мотиваცია, რომ უბსკრულიდან გზამხოლოდ მაღლა არის და ვფიქრობ, რომ ამ мотиваციით ყველა შეძლებს იმ უბსკრულიდან ამოსვლას. არის კიდევ ერთი რამ, რაც მშობლებთან და შვილებთან ხშირად იკვეთება. აი, როდესაც მეკითხებიან, რომ აი მიჯაჭულობის თეორიიდან ვიწყებთ და ბავშვთან უნდა იყოს დედა, იმიტომ რომ მიჯაჭულობა გულისხმობს არა მარტო ფიზიოლოგიურ საჭიროებების დაკმაყოფილებას, არამედ ტაქტილურ კონტაქტს, ემოციების გამოხატვას და ასე შემდეგ. არიან მშობლები, რომლებიც გადამეტებულ ზრუნველობაში ხედავენ საკუთარი თავის რეალიზებას. რატომ შეიძლება ეს იქცეს ბავშვისთვის და თვითონ მშობლისთვის ნეგატიური შედეგად? იმიტომ რომ შეიძლება ამ ბავშვმა უბრალოდ უარი თქვას იმ დაკვეთაზე, რა დაკვეთეს მშობელმა მიაწება. შენ უნდა გამოხვიდე ლოკოპედი და გამოხვიდე შენ. ხო, და ეს ბავშვი უარს ამბობს ამ შეთავაზებას, ან აპროტესტებს, ან შეიძლება არც აპროტესტებს და მიყვება, მაგრამ არ არის კმაყოფილი, იმიტომ რომ თუ მე მუშაობ და ავდივარ რაღაც ჩემი განვითარების კიბეზე, ბოლოს შეიძლება აღმოჩნდე იმ სახლის სახურავზე, რომელიც ჩემი არ არის და მაინც გაუცხოება მაქვს, ხო? თუ გავაპროტესტე, რა მოყვება ამას? ამას მოყვება ის, რომ აუცილებლად მშობელი იქნება იმედგაცრუებული, იმით რომ აი მე ამხელა შრომა ჩავდე ამაში. აი მე ამხელა ენერგიები ჩავალაგე ამ ბავშვში, მთელი ცხოვრება შემოგწირე, ჩემი პროფესია შემოგწირე, ეს ამ ბავშვმა ვერ შეძლო ეს. ვერ მოხდა მისი სურვილების და ოცნებების რეალიზება, ხო? და დანაშაულის შეგრძნება, მადლობა ნინო.
დანაშაულის შეგრძნება მიყვება, რომ მე აი თითქოს დამნაშავე. აღონ საინტერესო ერთი კიდევ ის ფაქტი, რომ დანაშაულის შეგრძნება და ნებისმიერი რამ ჩვენ ხო გვაქვს აზროვნებაში ერთი ძალიან დიდი შეცდომა და ამ შეცდომას ქვია განზოგადება. ერთხელ მოვყევი ავარიაში, არა მე რულზე ვერ დავჯდები. ეს არის დამახასიათებელი შეცდომა აზროვნებაში და თუ მე ეს შეგრძნება მაქვს, რაც ახლა აღვნიშნეთ, შეიძლება მქონდეს ყოველთვის ყველგან ყველასთან ეს შეგრძნება. ამიტომ ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანია გავემიჯნო ჩემს შვილს. მე თვითონაც საკუთარ თავთან, ხო, გულწრფელა, თქვი რომ გულწრფელი ვიქნებ. საკუთარ თავთან მქონია ეს პრობლემა, მაშინ როდესაც მქონდა თქვა რაღაცა პასიური პერიოდი. არ ვიყავი ისე დაკავებული, ხო? გრძნობ როგორ ვიჭრები ნელ-ნელა ჩემი შვილის სივრცეში. აბა როგორ გააკეთე, აბა როგორ გააკეთე, აბა როგორ დაწერე, აბა როგორ ვიჭრები. ბავშვი გეუბნება, რომ თავი დამანები, არ მინდა, მე თვითონ დავწერ. მე თვითონ დავწერ, მე თვითონ ჩემი, კი, შენი პასუხი კარგია, მაგრამ მე ჩემი პასუხი მირჩევნია. ხდები იჭრები ამ პროცესში. ამიტომ საინტერესოა როგორ ახდენ მშობელი ამას, ამ გამიჯნოს, იმიტომ რომ ცხადია აზიანებს შვილს. გამოსავალი რა არის, უნდა იყოს ფუნქციური. აუცილებლად უნდა იყოს ფუნქციური. რომ სიამოვნება მიიღო შენი საქმიანობით. მეორე მხარე, როდესაც დედა თავს გრძნობს დამნაშავედ შვილის წინაშე, ცხადია ესეც. გამივლია საკუთარ თავთან, ხო? როდესაც არ ყოფნის დრო, როდესაც ვერ უსრულებ იმ დაპირებას, რომელიც ერთი კვირის ან ორი კვირის წინ შეპირდი. რა ხდება ამ დროს? დანაშაულის შეგრძნება გაქვს, რომ აი მე ცუდი დედა ვარ, ან ცუდი მამა ვარ, ვერ ვარ, სულ დამნაშავე ხარ პედაგოგთანაც, ბავშვთანაც, ვთქვათ, კიდე სადაც დაგყავს, ხო? მაგრამ ამ დროს საკუთარ თავს ეუბნები, რომ მე და შვილს ეუბნები პირველ რიგში, რომ მე ბედნიერი ვარ ჩემი საქმიანობით. ცხადია, ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მე მომწონს, რასაც ვაკეთებ. როდესაც დანაშაულის შეგრძნება არ მაქვს, აკვირდები ჩემს თავს და ემოციური ინტელექტი სხვა არაფერი არ არის, შენს თავს აკვირდებოდე, შენს ემოციებს აკვირდებოდე. ხო? როდესაც შენს თავს და შენს ემოციებს აკვირდები, კონტაქტი გაქვს შენ თავთან. და ხვდები, სად გჭირდება დახმარება, სად გინდა გაძლიერება. ამიტომ არც დატვირთული მშობელი არ არის დამნაშავე, ის რომ დატვირთულია, და არც შეწირულობას არავინ არ ითხოვს ჩვენგან. მისი განვითარებისთვის ცხადია უმნიშვნელოვანესია იყო ფუნქციური. და მაგალითი. მაგალითი. ხო, ისინი აირეკლავენ ყველაფერს ჩვენსას. რატო ვამბობთ, რომ მშობლობა ნიშნავს შენ ხელახლა თავიდან დაიწყო საკუთარი თავის წვრთნა, განვითარება. ხო, ყველა რაღაცნაირად მართავთ ჩვენს თავს ჩვენს შვილებთან. იმიტომ რომ ის არ დაზიანდეს. იმიტომ რომ მას ის ხატი შევთავაზოთ, რომელიც მისთვის იქნებოდა, იქნება გმირი. აუცილებლად დადგება გარდატეხის ასაკში ის პერიოდი, როცა გვეტყვის, რომ არა, შენ აღარ მომწოხარ, რასაც შემთავაზობ, არ არის ეს მართალი. შეიძლება დაანგრიოს ეს ჩვენი ღირებულებები. და მნიშვნელოვანია ამ ღირებულებებსაც როგორ თავაზობთ მათ. იმიტომ რომ ჩვენი ღირებულებების დაანგრევა არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ შვილისთვის მისაღები გავხდე. პირობითად ჩემს გამოცდილებას გეტყვით, როდესაც მე ქუჩაში მივდივარ და ვხედავ ორ შეყვარებულ მოზარდს, თქვათ ისინი როგორ ეხუტებიან, ეფერებიან, როგორც ავტოტრენინგი ისე მაქვს საკუთარ თავთან. ნინო, ეხლა ის რომ შენი შვილი იყოს, რას იზავ? რას გააკეთებ? გასაგებია, რომ შენი ღირებულება არის ის, რომ ოჰ, ოდეს ყოფილარ საქამომდე, ხო? მაგრამ რას აკეთებ ამ დროს? არც ის არ გინდა, რომ შენი თავი დაანგრიო, იმიტომ რომ შენი ღირებულებაა ოდეს ყოფილარ საქამომდე, და არც ის არ გინდა, რომ თქვათ შვილი დაკარგო, იმიტომ რომ როდის გვატყუებს, მაშინ როდესაც ვაკრიტიკებთ. მადი მაშინ როდესაც არ ვიღებთ. გინდა რომ დაკარგო? არა. აბა რა შვებ? წვრთნი შენ თავს. იწყებ შენ თავის გადამუშავებას. როგორ ეუბნებ? რას ეუბნებ? იმიტომ რომ ეს ახლიდან კი არ გსწავლობ შენი შვილი, ზუსტად იცი შენი ღირებულებები, რა არის მნიშვნელოვანი, ნაკლებად მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ, ხო? ერთი ჟესტიკულაციით გეუბნებ, რომ
გეწყინა? რატომ მეუბნები? აი, ესე გააკეთე, წარბი ესე აძიე, თუჩი ესე ზეპირად იცის, ხო, შესწავლილი ვყავართ ჩვენს შვილებს. ახალს არაფერს არეუბნები, როცა ხედავს, რომ თქვათ ამაზე გადაირიე, რომ თქვათ ვიღაცასთან ერთად მოდის. რას თავაზობ? არც ის არის სწორი, რომ მე მითხარი და მამას არ უთხრა. ხო? კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელის მაგალითი. მოდი მე და შენ ვიცოდეთ და мама მარიცოდეს. ცხადია ეს არ არის სწორი. ან უნდა იცოდეს, რომ მშობლები ერთ პოზიციაზე არიან. ქცევის კორექცია ისე არ ხდება. თუ ორივე მშობელი არ არის ერთ პოზიციაზე, თუნდაც ისეთი პოზიცია, რომელსაც არ ეთანხმები, მაგრამ იმ მომენტში ცდილობ, რომ ბავშვმა დაინახოს, რომ მშობლები ერთ პოზიციაზე არიან, ვიდრე ის, რომ თქვენ ეჯახებით ერთმანეთს. მე რეიცება манипуляტორული ქცევა. იმასთან ესე, ამასთან ესე, იმასთან ესე, ამასთან ესე. ხო, შეიძლება ესე დაგეგმილათაც არაკეთებენ, უბრალოდ აი ესე ემოციურად გრძნობენ საკუთარი ემოციური ინტელექტის წყალობით, ხო? პუბერტატის ასაკს შევეხები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდია ბავშვის განვითარების გარდატეხის ასაკის კრიზისი. ოღონდ ეს არ არის ის პერიოდი, როდესაც შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა ბავშვი ესე ვლინდება, ყველა ბავშვი არის რევოლუციური პერიოდი. შეიძლება არც კი არის. და პუბერტატის ასაკი არ დგება ერთ დღეს. უი, დღეს 12 წლის ვარ, ან უი, დღეს 13 წლის გავხდი, ესე იგი გარდატეხის ასაკი დაიწყო და მოდი ახლა გავაფრე. ესე არის, ხო? ყველა წინა ეტაპი განაპირობებს შემდგომ ეტაპს. აუცილებლად ყველა წინა ეტაპი განაპირობებს მანამდე არსებული გამოცდილებები, მისი ტემპერამენტი, მისი ხასიათის თავისებურება, არა მარტო ოჯახის გამოცდილება, გარე გამოცდილებაც, ხო? მიკრო და მაკრო სოციალური. და პუბერტატის ასაკში გვხვდება ეს დაჯახება. სხვათაშორის, აი, ჩემი ბავშვობის პერიოდში ყო ძალიან აქტუალური გოგონები, რომ ეწეოდი ციგარეტს. ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი იყო. ფაქტიურად წყვეტდა ჩვენს ბედს, რომ ან მოვწევდით ციგარეტს და ვიქნებოდით აღიარებული ერთმანეთის თვალში, ან არ მოვწევდით ციგარეტს. ჩემთვის ძალიან რთული თემა იყო, იმიტომ რომ ცხადია, სოციალიზაცია მინდოდა და მეც მინდოდა ეს აღიარება. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი ერთი კლასელი გოგონა, რომელიც დომინირებდა ამ პროცესში, ყველა დანარჩენ გოგონას ეუბნებოდა, რომ ამას მე დავაწყებინე მოწევა და ამას მე დავაწყებინე, გადავწყვიტე, რომ მოდი ამან კი არ დამაწყებინოს. მე თვითონ დავიწყებ, რომ ამან არ თქვას, რომ მე ამან დამაწყებინა მოწევა. ეს იმდენად მნიშვნელოვანია. ერთ დღეს, როდესაც ჩემს ჩანთაში აღმოჩნდა ძალიან ბევრი კოლოფი სიგარეტის, ჩემმა საყვარელმა პატარა დაიკომ გამოიტანა ეს საჯაროდ და მამას შესთავაზა, ჩემს ჩანთაში იმიტომ აღმოჩნდა, რომ ბიჭებს სახლში ვერ მიქონდათ და მე ვიყავი ესეთი მხსნელის როლში, მამამ გამოიტანა, მამას შესთავაზა და მე ცხადია, მაქვს საშინელი შფოთვა და მგონია ახლა, რომ მამა ამაზე გადაირევა და კითხვა, რომ ეს საიდან არის შენთან? საიდან არის ეს სიგარეტები შენთან? მამის პასუხია, რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ნინო არ მოწევს. ეს ერთი სიტყვა აღმოჩნდა აბსოლუტურად გადამწყვეტი იმის, რომ მე სიგარეტი აღარ მოვწევ. აღარ მაინტერესებდა ის პროცესი, რა სიტყოდნა სხვები. ხო? აი, იქ რომ ერთი კითხვაც კი დაესვა. ნინო, შენ ეწევი სიგარეტს? აბა, ეს საიდან არის? აბა, ეს, აბა, ეს, აბა, ეს, აბა, დაკითხვა? დამთავრებულიყო იქ. ცხადია, მე დავიწყებდი სიგარეტის მოწევას. დღესდღეობით შეინიშნება, იმიტომ რომ დაახლოებით წინა გამოცდილებებიდან, წინა წლების გამოცდილებებიდან განსხვავებით უკვე მეხუთე გოგონას შემთხვევას განვიხილავ, რომელიც ირჩევს საკუთარ სქესს პარტნიორად უბერტატის ასაკში. მეუბნება, რომ ეს გოგო მე მიყვარს. უფრო სიღრმეში თუ ჩავყვებით, ძირითადად ამ кейსების ანალიზს შემოგთავაზებთ, ეს არის შობლის დასჯა. იმიტომ რომ შობლისთვის ყველაზე მტკივნეული არის ეს თემა. ამ ეტაპს აღარ არის სიგარეტი ჩემს დროს. მიგაწოვ შუბლზე სიგარეტს, ეს აღარ არის. დღეს არის ეს თემა. ამიტომაც დასჯაში გადმოვიდა ეს. მე ვირჩევ საკუთარ სქესს, აი ესე ვჯიმ შობლს. აი ეს, ხო?
Ну, ратос жиан мშობლებს ეს კიდე ცალკე თემა არის, ხადია, რეალური არგუმენტი აქვს თუ არა, რეალური განზაფრებული თუ არა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ძალიან ესეთი ახალი ტრენდი ან თვით დამკვიდრებისთვის ან აღიარებისთვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი მიზეზი არის ეს, რომ ვიცი რომ мама ამაზე გაგიშდება. დედები ცდილობენ უფრო მეტად ცდილობენ რომ აი როგორც მე მინდა რომ არ დავკარგო იმ პერიოდში შვილი, ცდილობენ არ დაკარგონ შვილი და იციან როგორც წესი დედებმა და აი მამებმა არიციან და შვილებმაც იციან რომ мама ამაზე აფეთქდება. რთული ქცევა და განმამტკიცებლები, ქცევის განმამტკიცებლები საინტერესო თემაა, ვინაიდან რთულად ქცევა მშობლებისთვის, პედაგოგებისთვის დამახასიათებელია ესეთი რამ. ეს ბავშვი არის ჰიპერაქტიული. ეს ბავშვი არის ესეთი, აი პირდაპირ იარაღების მიწებება. ხო, ცელკ ბავშვზე, თქვათ, ერთჯერადაც თუ რაღაცა მოხდა, აუცილებლად ერთჯერად სიტუაციას განიხილავენ როგორც ჰიპერაქტიული და როგორც აუტისტი და როგორც ერთი ჩემი ნაცნობი აკეთებს ხოლმე ყოველ მეორე ადამიანზე პირდაპირ დიაგნოზს, ეს არის აუტისტი, ეს არის დაუნი, ეს ისეთია, ეს ისეთია, უკვე პირდაპირ შეფასებები იწყება, ხო? სინამდვილეში რთული ქცევა, მანამ სანამ ქცევად რთულს სახეს მიიღებს და დაირქმევა რთული, ძალიან ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი. ასაკი, მოთხოვნილება ამ ბავშვს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ ერთი შემთხვევა აქეთ ჩემი ბავშვის პედაგოგებიზიან, რთული ქცევა ვლინდება მაშინ, როდესაც ბავშვს შია. აი ეს. არც ერთ, არც იქით არც აქეთ, აი მაშინ, როდესაც უბრალოდ ბავშვის ფიზიოლოგიური მოთხოვნილება არ არის დაკმაყოფილება. მხოლოდ მაშინ. ძალიან მარტივად მოსაგვარებელია ეს საკითხი, ხო? ბავშვი. უბრალოდ ცოტა პრეტენზიული ბავშვია და ყველაფერს არჭამს და ჩვენც დავსდევთ ამ ბავშვს არაშნიანი პურით. ხო. რა იო, ხუნდაც ამას არ მოშივდეს და არ დაგვერიოს მეღო. ხო. ხო, რთული ქცევა აქვს რა, ესე პირდაპირ ძალიან ესეთი ძაფრი გამოხატულება აქვს ბავშვებს ურთხავს და ასე შემდეგ და ეს არის კვებითი დაკმაყოფილება, ფიზიოლოგიური საჭიროება დაკმაყოფილება და დასრულდა. ბავშვს არა, დიდებსაც გვაქვს, ხო? ყველამ ვიცით, რომ მანამ არ უნდა დაიწყო მოლაპარაკება, სანამ არ დანაყრდები. მამაკაცებს, მოდი არ გვინდა ახლა ესე გამოყოფა, აიც ხო. ხო, შეიძლება. შეიძლება. ფიზიოლოგიური მოთხოვნილება არის ერთ-ერთი. კი ბატონო. იგივე წილი როგორ დაუჩდება ფაშისტებს. კი ბატონო. მე თვითონ მომახდა. კი ბატონო. მოთხო. არანდი. ეგრეა, სულაც არა. მოთხოვნილებათა პირამიდის თანახმადაც ესეა, ხო? ქვედა მოთხოვნილებები თუ არ გმაყოფილდება ხანგრძლივად, ვერ გადავდივართ მე სოციალიზაციაზე და სიყვარულზე და კონსტანტინე გამსახურდიას გენიალური ფრაზა არის: შივრებსო, რაც არ უნდა დიდხანს უყარდეთ ერთმანეთი, ბოლოს მაინც შეზრდებათ. ეგრეა. კი ბატონო, პოლიტიკაზე დღეს არ ვსაუბრობ, ბატონო. კი ბატონო, დიდი მადლობა. შემდეგი თემა, რომელზეც შევეხები, შიში, სტრესი და ტრავმა. შიში. აი შიში არის შიშები, რომელიც გვიცავს, ცხადია, შიში როგორც თავდაცვა. არის შიში, რომელიც ასაკთან ერთად შემოდის და ერთი ყველაზე ბაზისური და დიდი შიში, რომელიც დაახლოებით 4 წლიდან 5 წლიდან შემოდის 9 წლამდე ყველაზე აქტუალურია. ეს არის სიკვდილის შიში. სიკვდილის შიში. არის ერთი პატარა, ძალიან ჭკვიანი და გონიერი გოგონა, რომელსაც მშობელმა ესე მიაწოდა ეს ინფორმაცია. შენ რომ დიდი გოგო გაიზრდები და მე რომ დავბერდები, აი მაშინ მოუკვდები. ამ გოგონამ გადაწყვიტა, რომ აღარ გაიზარდოს. იცმევს პატარა ტანსაცმელს, ენას იჩლიქავს და პატარა გოგოსავით ლაპარაკობს, იმიტომ რომ აღარ გაიზარდოს, დედაც არ გაიზარდოს და არ დაბერდეს და სულ ესე იყვნენ, აი აქ და ამჟამად როგორც არიან. ხო? ეს იმდენად მტკივნეულია. მე გადავწყვიტეთ, რომ
ყველა ასაკში რა ცვლილებებიც იქნებოდა ცოტა ესეთი დიდი დაახლოებით ესე 100 წლამდე გაეწერათ. რა შეიძლება მომხდარიყო, იმიტომ რომ დროის აღქმაი 10 წლის რო იქნებოდა 20 წლის ესე ვერ გაიაზრა. აი ამბებად დავტვირთეთ ეს ასაკები. ამ ასაკში ეს მოხდება და როდესაც დაიტვირთ ამისი ცხოვრება სადღაც ესე 100 წლამდე, ხო? მაშინ ცოტათი მიიღო ეს ამბავი. ამამდე ვერ მიიღო. იმდენად გაუჭირდა. ერთ-ერთი ესეთი ძალიან საყვარელი ანიმაცია, ჩვენი ბავშვობის ანიმაცია გუდა-გუდა. და სულ ფიქრობდი, რატო იყო ეს გუდა-გუდა ჩემთვის არც თუ ისე სასიამოვნო ანიმაცია. და სულ მეგონა, რომ ამ ანიმაციის გოგონა გმირი მიიტანდა ერთ დღესაც იმყინულებს, რომ არ დამძნარიყო. ჩემთვის ეს ანიმაცია არის უბრალოდ იმის სიმბოლო, რაც არის გარდაცვალება. როგორ შეიძლება ეს კონკრეტული ფორმიდან გადაიქცეს წვიმად. ხო? და ვფიქრობ, ეს ანიმაცია უბრალოდ ამასია. არის კიდევ ერთი ძალიან კარგი ზღაპარი, რომელიც ასევე განსაკუთრებით უყვართ ბავშვებს, თეთრი ლომი. თუ არა, ეს ზღაპარი ძალიან უყვართ. და ეს ამბავიც გამოგონებულ გმირზეა, თუმცა შეიძლება ესეც ასოციაციურად დაუკავშირო გარდაცვალებას, იმიტომ რომ ამ თეთრი ლომის მთავარი სათქმელია, რომ როცა მოგენატრები მოვალ, მე ხან სადვარ, ხან სადვარ და როცა მოგენატრები მოვალ. და როგორ იწყებს ეს გმირი შემდგომ ამ ცხოვრებას. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიზისი. მშობლებიც ძალიან ნერვიულობენ და ღელავენ, როგორ მიაწოდონ ეს ინფორმაცია, ან იქნება საერთოდ არ უთხრან, ცხადია ყველაფერი უნდა ვუთხრათ, ოღონდ შინაარსებად დავტვირთოთ და ოღონდ უთხრათ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათ გვერდით დიდხანს ვიყოთ, ხო? და მერე უკვე ცნაირად ბევრი კითხვების დასმის და ინფორმაციის შევსების საფუძველზე შვიდდები. ამ კითხვებს ხან დაუბრუნდებიან, ხან არ დაუბრუნდებიან, მაგრამ ცხადია ძალიან არ უნდა ავარიდოთ თავი ამ კითხვას. პირიქით, ბევრი შეკითხვა კარგია, როდესაც ბავშვი ბევრ კითხვას სწავლს. ერთი ძალიან ჭკვიანი გოგონა პარალელებს ავლებს ზღაპართან, ზღაპრებთან. კულულა და სამდათში მთავარი კულულა თუ ცუდად იქცევა იმის გამო, რომ დაუკითხავად შევიდა სახლში სამდათთან, მაშინ რატომ არ იქცევა კონკია ცუდად, რომელიც დაუკითხავად შევიდა შვიდ ჯუჯასთან? ესეთი საინტერესო კითხვებია, ხო? ამიტომ კარგია ამ კითხვებს, როდესაც ბავშვები სვავენ, ნებისმიერ ტიპის კითხვას ჭირდება ძალიან კარგად გააზრება და არც ის არის სირცხვილი, რომ მშობელმა თქვას, რომ ამაზე მე არ მიფიქრია. რა კაი კითხვა არის, არ მიფიქრია, ან არ მაქვს პასუხი, ან არ ვიცი. ან არ ვიცი, ხო? კი ბატონო. შემდეგი თემა არის აგრესია და ბრაზის მართვა. ემოციურ ინტელექტზე როცა ვსაუბრობთ, კითხვა: ბრაზია ემოცია ნორმალურია? იმიტომ რომ ჩვენ ყოველას გვგონია, რომ ემოციების მართვა არის მარტო ღიმილი. როგორ კარგად? ხო არ გაწყენილი არ? ხო არაფერ არ კარგად? და მე რა ხდება? რა ხდება ის, რომ ჩვენ როდესაც არასწორად გამოვხატავთ ჩვენს ემოციას, მათ შორის ბრაზი ემოცია, სადაც ვერ გამოვხატე, ის აუცილებლად ეძებს ახალ გზას გამოხატვის, ხო? ფსიქოდინამიკური თეორია ამას ედგას, რომ თუ მე იქ ვერ გამოვხატე ჩემ თანამშრომლებთან, როგორ შეიძლება ახლა ეს ნიღაბი დავარღვიო, რა ქვია, არა როგორ მაწყენინ, თუ მივალ სახლში და ეს რა გაგიკეთებიათ და კიდე ეს და ისევე საჭმელია და ნუ მე სად ვიწყებ ყველაფერზე გადატანას ამ ჩემი ემოციის? ცხადია, ეს არის ზუსტად ის ემოცია ბრაზი, რომელიც ისეთივე ნორმალურია გეთანხმებით, როგორც ყველა სხვა ემოცია და თუნდაც ის საბაზისო ემოციები, როგორც შიში, ბრაზი, სიხარულის სევდამწუხარება და გაოცება და ასე შემდეგ, ხო? ცხადია, ემოცია ბრაზი არის ნორმალური და აქ არის საუბარი, როგორ გამოვხატოთ ეს ემოცია და ძალიან ბევრი ტექნიკები არის და სხვათა შორის აქაც არის ის ტექნიკა, რომელსაც ვეძახით ასერტიული ფორმით გამოხატოს საკუთარი ემოციების მეკომუნიკატი. ასერტიულობა არის უნარი, ისე გამოხატო შენი დამოკიდებულება, რომ სხვა არ დააზიანო, არ შეურაცხო, არ დააკნინო. ოღონდ გამოხატო. არ არის სირცხვილი თქვა, რომ მე გავბრაზდი, მე მეწყინა, მე შემეშინდა, მე ესე ვიგრძენი თავი, მე ისე ვიგრძენი თავი. ეს სირცხვილი არ არის. თქვათ ჩვენ ესე რაღაცა განგვიმტკიცდა, ხო არ გეტკინა, არ არიტირო, არ არიტირებ, ხო? მამაკაცების შემთხვევაშიც განსაკუთრებით
როდესაც ვასწავლით არ შეიძლება კაცები არ ტირიან და მე კიდე დამაკნინებელი სიტყვები რომ ქეთინო და თამრიგო და ასე შემდეგ ხო რა გადი კაცი ხარ ხო მიდი ახლა დააღე გოგოსავით პირი და იტირე ხო ხო და რატო არა ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი რეაქცია მეტირება და უნდა ვიტირო და როცა არ ტირი ვარ თქვით რომ ეს ენერგია სად მიდის და მამაკაცებში სტატისტიკა გულსის ხცახვდა დაავადებების ქოქს მაღალი რატომ შეუკავებელი ემოცია იგივენაირად როგორც ჩიყვი ფარისებრი ჯირკვალი ხო ფსიქოსომატიკა მეც არაფერს სწავლობს ემოციების გავლენას სხეულზე რა ხდება შეუკავებელი როგორ ახარ კარგათავ რა არა ხარ კარგად გამოუშვი ეს ემოცია განთავისუფლდი ხო? იოდის ნაკლებობა ცხადია, სამედიცინო სფეროს წარმომადგენელია და ხმთვათმო დაგვაკნინებთ ჩვენო. კი ბატონო და ერთ-ერთ თემასაც განვიხილავ ძალიან თუ არ შეგაწყინეთ. თავი ეს არის თვითშეფასება. რაც არის ადამიანის ხერხემალი, რაზეც დგას ადამიანი, სულ ამას ვამბობ, რომ ჩვენ სადაც ვიმყოფებით, განვითარების რომელ ეტაპსაც, სფეროში სადაც ვართ, ეს არის არა ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე მხოლოდ. ეს არის ჩვენი თვითშეფასება. საკუთარ თავს ვეუბნები, რომ მიდიცადე. რატომაც არა. მიდიცადე. ეაზროვნების აკადემიაში 3 წლის წინ რომ მოვდიოდი. აი 100%-დან ალბათ რაღაც 80% მჯეროდა, რომ აქ არა მიყვანენ, ახლა აქ ისეთი ხალხი ზის, რომ არა მიყვანენ აქმე. თვითშეფასება არის ყოველთვის ცვალებადი. ერთმა არაჯანსაღმა სიტყვამ ისე შეიძლება დაგაკნინოს, დაგამციროს, დაგაგდოს. და ერთმა სიტყვამ ისე შეიძლება აგავსოს, აგამაღლოს. მაგრამ მაინც თვითშეფასება დგას ჩვენს გამოცდილებაზე. ჩვენს გამოცდილებაზე. რამდენჯერ ვცადე, რამდენჯერ დავმარცხდი და რამდენჯერ გავიმარჯვე. ხო? აი ფსკერიდან რომ ამოხვალ და რომ გჯერა რომ სამხოლოდ მაღლა არის და რომ ამოხვალ ეს არის თვითშეფასება. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაინც იმით ვამაყობთ რაც ყველაზე ძალიან გაგვიჭირდა. რაც ყველაზე რთული იყო. და განსაკუთრებით ვემადლიერებით იმ ადამიანებს რომლებიც ამ რთულ სიტუაციაში ჩვენს გვერდით იყვნენ და აქ არიან ეს ადამიანები, რომლებიც ჩემს ცხოვრებაში, პირადად ჩემს ცხოვრებაში, ჩემს გვერდით იყვნენ და დიდი მადლობა უნდა გადავუხადო. ასევე დიდი მადლობა უნდა გადავუხადო ჩემს მშობლებს, რომლებიც აქ არიან და პირველად არიან ჩემთან შეხვედრაზე და ამ წიგნშიც ეს არის მოხსენიებული, ვინაიდან მათ ძალიან ბევრი რამ მასწავლეს. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გააკეთეს, ეს არის რომ ჩემი სჯეროდათ, მაშინაც როცა მე ჩემი თავის არ მჯეროდა. ყველაზე მეტად მაშინ ჯეროდათ ჩემ. და ასევე ჩემ შვილსაც უნდა უთხრა დიდი მადლობა, იმიტომ რომ მან ფიქრობ მომცა ყველაზე დიდი უფლება მე ვისაუბრო მშობლებზე. როგორც მშობელმა, მე ვუთანაგრძნო მშობლებს და მე დავინახო სამყარო ბავშვების თვალით. დიდი მადლობა.